საქართველოს სხვა ქალაქების მსგავსად უხვინალექი მოვიდა ფოთშიც, თუმცა უამინდობას ქალაქში განსაკუთრებული პრობლემები არ შეუქმნია. გზებზე გადაადგილება ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს. როგორც კურსორს ადგილობრივ მთავრობაში განუმარტეს, მერის სარეზერვო ფონდიდან 5000 ლარი უკვე გამოიყო, რითაც შეძენილი იქნა ტექნიკური მარილი, რომელიც საჭიროების შემთხვევაში გამოყენებული იქნება. ამ ეტაპზე ქალაქში ვითარება სტაბილურია. ამ წუთისათვის ქალაქში ვითარება სტაბილურია, მოძრაობის შეფერხებებს ადგილი არ აქვს. მერის სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილია შესაბამის სახსრები, რათა მოხდეს გაართულების შემთხვევაში ტექნიკური მარილის მოყრა და საჭიროების შემთხვევაში გზების გაწმენდა. გზებზე გამავლობის პრობლემა არ არსებობს. შიდა საქალაქო მნიშვნელობის გზებზე, სახელმწიფო მნიშვნელობის გზებზე წმინდავს საქართველოს რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საგზაო დეპარტამენტის ადგილობრივი სამსახურები. თოვლის მოსვლა მოზარდებმა კულტურისა და დასვენების პარკში აღნიშნეს. ისინი იქ მთელი დღის განმავლობაში გუნდაობდნენ. საქართველოს სხვა ქალაქების მსგავსად თოვს ფოთშიც, როგორც ხედავთ, კულტურისა და დასვენების პარკში თოვლის ბაბუაც მზად არის, ყველაზე მეტად კი თოვლში მოზარდები ერთობიან. ჩვენი ქალაქი თეთრად შეიმოსა. ძალიან ლამაზი სანახავია ჩვენი ქალაქი, განწყობაც ასეთი ლამაზია, მხიარული, ჟრიამული ისმის. ქალაქის ნებისმიერ კუთხეში შეგიძლიათ მიბრძანდეთ, ნახეთ, გამოსული არის ხალხი, მოსახლეობა ხალისობს და ეს განწყობა სუფევს აბსოლუტურად მთელს ქალაქში და მინდა რომ მუდმივად ასეთი განწყობა იყოს, მუდმივად ასეთი ლამაზი თოვლიანი არა რა თქმა უნდა, მაგრამ ლამაზი იყოს ჩვენი ქალაქი და ხალხიც ასეთი მხიარული იყოს. გამოვედით რა მეგობრებთან ერთად, გუნდაოთ. წელს ერთხელ მოდის თოვლი და ამით მაინც ისარგებლებთ. განწყობა როგორია? ძალიან მაგარი. ძალიან მიხარია თოვლის მოსვლა, იმიტომ რომ ფოთში როგორც იცით, ხშირად არ გვაქვს ესეთი კარგი ამინდები და რავი, ერთობით გუნდაოთ. ჩვენ გამოვედით მეგობრებთან ერთად, საგუნდაოთ, იმიტომ რომ ძალიან გაგვხარდა თოვლი, იმიტომ რომ ესეთი იმშვიათად მოდის რა ჩვენთან ესეთი თოვლი, ანუ სულ თოჭყები და შრალი თოვლია და რავი გაგვეხარდა და საგუნდოდ გამოვედით რა ერთად. შე როგორი განწყობა? რავი პოზიტიურად ვართ ყველანი, გუნდაობთ და ნუ გვიხარია რა. სახელმწიფო ჰიდროგრაფიული სამსახურის ინფორმაციით ფოთში თოვა ხვალაც გაგრძელდება.